got what? Ეხლა ვიმყოფები ჩვენ ზუგდიდის რაიონის სოფელ ერგეტაში ამ ადმინისტრაციულ ერთეულს ამ კონკრეტულ მონაკვეთზე არასოდეს არ ჰქონია ასფალტირებული გზა და ეხლა უკვე ჩვენ გადავივართ მეორე ეტაპს გზის მშენებლობისა რაც საშუალებას მოგცემს სულ რამოდენიმე ხანში უკვე სოფელს მივცეთ თანამედროვე ტიპის ასფალტირებული გზის სარგებლობის საშუალება. ეს გზა დიდ ვიმარონისა და ბუის გავლით უერთდება ეროვნულ ტყეპარკს, აქედან გამომდინარე ძალიან მნიშვნელოვანია და პრიორიტეტული ჩვენთვის მისი დასრულება. ასევე აღსანიშნავია, რომ მიმდინარე წელს 20-მდე სოფლის ადმინისტრაციულ ერთეულში გზის კაპიტალური მოწყობის პროექტები განხორციელდება და ამით ჩვენს მოსახლეობას კიდევ ერთ კომფორტ შეუქმნით გადაადგილებაში.